მოგესალმებით მეგობრებო, ეთერშია გადაცემა ახალი პარადიგმა თენგო მანიძესთან ერთად. ეს მნიშვნელოვანი თემებზე სასაუბროთ. დღეს სტუდიაში სტუმრად გვეყოლება პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტსაბჭოს წევრი ბატონი გიორგი ირემაძე. მოგესალმებით გიორგი, დიდი მადლობა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ახალ სეზონზეც ხართ ჩვენი სტუმარი, მადლობას გადაგიხდით. პირველ რიგში გიორგი მინდა დავიწყოთ საუბარი ძალიან ძიმე ფაქტით, რაც დღეს მოხდა საქართველოში, კერძოდ წყალტუბოში, იცის ალბათ მაყურებელმა ძალიან კარგად ამ ფაქტის შესახებ. სადაც ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების შტაბის წევრები, ადგილობრივი შტაბის წევრები სიტყვიერად დაუპირისპირდნენ ერთმანეთს, რამდენადაც საჯარო წყაროებით ვრცელდება ინფორმაცია ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა წარმომადგენლის ინიციატივით დაიწყო ეს დაპირისპირება, მან მიაყენა ქართული ოცნების წევრს მძიმე შეურაცხყოფა რამდენჯერმე და როგორც ჩანს აი ამ მძიმე ემოციური ფონის გამო ადამიანს პირდაპირი გაგებით გაუსკდა გული, დაიღუპა ადგილზე და ეს ფატალური შედეგი დადგა. მე ძალიან შორს ვარ ხა იმ აზრისგან, რომ მათ შორის იმ ნაცების წევრს უნდოდა ეს და ამ განზრახვით აკეთებდა ამას, თუმცა ნუ ჯერ ერთი რომ არაგანზრახი დანაშაულიც, გაუფრთხილებლობის ჩადენილი დანაშაულიც არის დანაშაული და მე მეორე ეს ყველაფერი არის იმის ილუსტრაცია, რომ რა ჩვენ ქვეყანაში ხდება ეს სიძულვილის კამპანია, ჩვენთან ხო არ მიმდინარეობს ახლა რაღაც კლასიკური საარჩევნო კამპანია, როგორც ჩვენ ვიცით, რომ ეს უნდა იყოს, სადაც იდეების ჭიდილი, ინიციატივების ერთმანეთთან შეჯიბრება უნდა იყოს სამყარო, არა პირდაპირ დედის გინება, ერთმანეთის შეურაცხყოფა, ერთმანეთისთვის საშინელი ეპითეტების დაძახება, ეს არის დღეს ქართული პოლიტიკის რეალობა და სამწუხაროდ, როდესაც აი ესეთ კამპანიას ატარებენ პოლიტიკური პარტიები, ალბათ ასეთი ფატალური შედეგებსაც ვერ გავექცევით. ჩვენ რა თქმა უნდა პირველ რიგში გვინდა გარდასრულის ოჯახს გამოუცხადოთ სამძიმარი, მის ახლობლებს. რა თქმა უნდა უერთდები. და ვისურვოთ, რომ ეს იყოს ნამდვილად უკანასკნელი შემთხვევა, თუმცა აი რა ძრო გადის, უფრო და უფრო იძაბება ამ ხრევ ვითარება და ძნელია, რომ აი ასეთ ინციდენტებს და ასეთ ტრაგედიებს ალბათ ავარიდოთ თავი. საინტერესოა თქვენი შეფასება კონკრეტულად აი ამ ფაქტთან დაკავშირებით და ზოგადად რა არის გასაკეთებელი, რომ აი ეს ისტერიული ფონი ქვეყანაში დასრულდეს და შეიცვალოს. ვიღაცეები, ერთეულები ამ ყველაფრით ხეირობენ. დასრულ კამერების იქით მშვენივრად რესტორნებში ერთობიან ერთად და აი რიგითი ადამიანები აქ ხო არ არის საუბარი რაღაც პოლიტიკურ ლიდერებზე. შეულებრივი რიგითი შტაბის წევრები რაიონულ ორგანიზაციებში, ვისაც ჰქონია ხა პარტიული მუშაობის გამოცდილება, ვიცით ხო როგორი კატეგორიის ადამიანებზეა ამ შემთხვევაში ლაპარაკი. იმდენად არიან დამუხტული, ესე იგი, აი ამ საარჩევნო წინა საარჩევნო ურთიერთ სიძულვილით, რომ ესეთი ფატალური შედეგი გული გაუსკდა ადამიანს და დაიღუპა, არ ვიცი ხა აი ამაზე მეტი რა უნდა მოხდეს, რომ ვიღაცას ნერვი აუტოგნეს თავში და დაფიქრდეს მართლა, რომ რას ვაკეთებთ, რისთვის ვაკეთებთ, რომ რატო წირავთ ასე ერთმანეთს აი ასეთი შედეგებისთვის. საინტერესოა მოვისმინოთ თქვენი შეფასება. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს პატივცემულ მაყურებელს. ვიცით რა არის, ქვეყანაში არის ძალიან დაძაბული ვითარება საარჩევნო კამპანიის ფონზე, ძალიან ასე ვთქვათ დაპირისპირება იქამდე არის მისული, რომ მსგავსი ასეთი ფაქტები ხდება, როდესაც დაპირისპირება აი ესეთი პოლიტიკური დაპირისპირების შედეგად ფატალურად მთავრდება ადამიანის, ანუ ასეთი ფაქტი არის ასე ვთქვათ ძალიან ზუსტად იმის გამოძახილი, რომ საქართველოში დღეისათვის არის ძალიან დაძაბული ვითარება და აი ეს ასე ვთქვათ გამოწვეულია იქიდან და რატომღაც ემთხვევა ხოლმე იმ ფაქტს, როდესაც საქართველოში ვიზიტით იმყოფებიან მაგალითად ისეთი მე ვიტყოდი მარგინალი ფიგურები, როგორიც არიან ჯორჯ ბუშის ინსტიტუტისა და მაკეინის ინსტიტუტის წარმომადგენლები, რომლებმაც სულ ახლახანს გამართეს კონფერენცია რიგით აღარ მახსოვს რომელ მერვე თუ მეცხრე და ისინი პირდაპირ ასე ვთქვათ მიმართულები არიან იქითკენ, რომ საქართველოში კიდევ ერთხელ მოხდეს სამოქალაქო დაპირისპირება, მოხდეს აი ზუსტად ისეთი დაძაბული ვითარების დუღილის ტემპერატურა და ამის ფონზე მოახდინონ მათ ასე ვთქვათ დაპირისპირება სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების პოლიტიკური ჯგუფებს შორის. გიორგი, ეს აი ვინ არის? ხო, აი თვითონ ნაციონალურ მოძრაობას თუნდაც როგორც პარტიას რა აწყობს ესეთი შედეგის დადგომა, როდესაც აი მათი წარმომადგენლის მიერ გამოხატული აი
კიდევ ერთხელ ვამბობ, ეხა ეს გამოძიების დასადგენია, რა მოხდა, როგორ მოხდა და მე ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, კარგად მესმის, რომ ეს არ არის რაღაც ის ხელაღებით სასაუბრო საკითხი და ეს გამოძიებამ უნდა დაადგინოს ბევრი დეტალი, ამიტომ რაღაც რადიკალური შეფასებებისგან მე მაქსიმალურად შევიკავებ თავს და კიდევ ერთხელ ვამბობ, მე შორს ვარ იმ აზრის გარდა, თუნდაც იმ ადამიანს ჰქონდა ეს განზრახვა, რაც მოხდა. არა, მე არ ვიძახი, რომ ეს განზრახვა მიზანი მიმართულად კონკრეტულად საინტერესო ადამიანის მიმართ მოხდა ეს განხორციელებული, უბრალოდ ისინი ცდილობენ ეს დაძაბული ფონი უფრო ანუ დუღილის ტემპერატურა მოიმატოს და აი ამის დაძაბულობის ფონზე აი ეს შედეგი ეს არის უბრალოდ რა, როდესაც მაღალი ესე ვთქვათ აქტიურობისა და დაპირისპირე პოლიტიკური დაპირისპირების შედეგად ხდება დაპირისპირება ადამიანების კონფლიქტი და სამწუხაროდ რიგ შემთხვევებში თავდება ძალიან ცუდად, ხო? და ეს აწყობთ ზუსტად ეს დაძაბულ ფონს გულისხმობ, რომ ეს აწყობთ იგივე ამ მაკეინის ინსტიტუტის, ჯორჯ ბუშის ინსტიტუტისა და სხვა მარგინალური ორგანიზაციებისა და ჯგუფების ამ ანგლოსაქსური რაღაც კლანების, პოლიტიკური კლანების იქნება ეს შეერთებული შტატებიდან, ბრიტანეთიდან თუ ევროკავშირიდან ჩამოსული ის საერთაშორისო ინსტიტუტების წარმომადგენლები, რომლებსაც მიზანი აქვთ, რომ საქართველოში მოხდეს სამოქალაქო დაპირისპირება, ხელისუფლებაში დააბრუნონ ის მანიაკები, რასაც ქვია ნაცმოძრაობის წარმომადგენლები, რომლებიც 9 წლის განმავლობაში საქართველოს მოსახლეობას ატერორებდნენ, ქუჩაში პირდაპირ ახალგაზრდებს ციხეებში რა ხდებოდა ჩვენ კარგად ვიცით და ასე ვთქვათ, იგივე იმ დაჯგუფებების დაბრუნება უნდათ, რომ მათი ხელით გააგრძელონ საქართველოს მოსახლეობის დამორჩილება, რესურსების მითვისება, საქართველოს გამოყენება რუსეთის წინააღმდეგ როგორც აზარბაზნე ხორცი, გამოყენება როგორც ასე ვთქვათ, საქართველო რომ გადაიქცეს საომარ ლელოდ და გამოყენებული იქნას როგორც ფიჩხათ, ხო? აი როგორც უკრაინა, აი მოგეხსენებათ, მე ერთი თვის წინ ვიყავი დონბასში და კარგად ვნახე რა ვითარებაც იყო, ამაზე ვრცლად ვისაუბრე წინა გადაცემებში და კიდე გავიმეორებ, რომ ესე იგი, რაც უკრაინაში ხდება, რაც მე პირადად ვნახე და კონკრეტულად დიპლომატების მხრიდან, როგორიც არის ვლადისლავ დაინეკო, რომელიც რუსეთის ფედერაციის საგრაო საქმეთა სამინისტროს ოფიციალური წარმომადგენელი არის ლუგანსკში, პირადად მისგან მოვისმინე, სხვა წარმომადგენლებისგან, ვინც 2014 წლიდან დღემდე აკვირდება იმ კონფლიქტის ვითარებას და იმ მოვლენებს, რაც ხორციელდებოდა კიევის ფაშისტური ხუნტის მხრიდან დონბასის მოსახლეობის მიმართ, ანუ ტერორი, ხო? და უკრაინაში იყენებენ ზუსტად იმ ძალებს, მსგავსად აი სააკაშვილის ნაცმოძრაობის ასე ვთქვათ რეჟიმისა, რომლებსაც იყენებენ ადგილობრივი მოსახლეობის წინააღმდეგ ტერორით და დაშინებით და ქვეყანა მიყავთ უსკრულისკენ, იყენებენ სამხედროებს როგორც აზარბაზნე ხორცად და რუსეთი რომ დაასუსტონ თავისი მიზანი რო იყოს მიღწეული რეგიონში და ადგილობრივი რესურსები მიითვისონ და ასე შემდეგ. ეს არის ანგლოსაქსების საუკუნოვანი ასე ვთქვა ტექნოლოგიები, მიზნები. მათი ტექნოლოგიები არ იცვლება, იცვლება უბრალოდ აი ესე ვთქვა ნაწილობრივ ადაპტაცია ხდება თანამედროვე რეალობასთან. და იგივე ტექნოლოგიებით ისინი ახორციელებენ თავის მიზნებს, აი ამ მარგინალური მეთოდებით, ხო? ჩამოდიან იგივეა ის მაკეი, რაც ეღამ თქვი, მაკეინისა და ჯორჯ ბუშის ინსტიტუტის წარმომადგენლები და ნუ მართავენ ახლა საჯარო შეხვედრებს, აქეზებენ თავის რადიკალ აქტივისტებს და ფარული შეხვედრებით ისინი ახორციელებენ თავისი მომხრეების, ასე ვთქვათ, იმ ორგანო NGO-ები იქნება, პოლიტიკური პარტიები, ნაცმოძრაობისა და მისი სატელიტები და მათი წაქეზებითა და ახალი დავალების მიცემით თუ დაფინანსებით თუ ალბათ შემოდნებითაც ჩამოდიან, ეგეც არის გამორჩული, რომ რაღაც დიპლომატიური არხებით აფინანსებენ, იქიდან გამომდინარე, რომ კანონი იყო მიღებული, რომელიც აფერხებს მათ დაფინანსებას, ოფიციალურ დაფინანსებას და ის
ისინი ახლა ცდილობენ სხვადასხვა მეთოდებით ისინი ასე ვთქვათ მოამარაგონ აი ყველა იმ კომპონენტებით რაც საჭირო არის სამოქალაქო არეულობისთვის და დაპირისპირებისთვის. ნამდვილად ასე არის გიორგი და აი ერთსაც დავამატებდი რომ როდესაც მიდის საუბარი ნაციონალური მოძრაობის გასამართლებაზე და ამ ხრივ ეხა ქართული ოცნების მიმართ ძალიან ბევრი საყვედურია ხო დაგროვილი და უნდა იყოს კიდეს ეს არის ლეგიტიმური საყვედურები და საფუძვლები მე არ დავეთანხმები ქართული ოცნების მხარდამჭერების მოსაზრებები მომისმენია სოციალურ ცელში რომ არა როდის უთქვამს ეხა ქართულ ოცნებას ესე ღიად რომ ნაცებს გავასამართლებ აგრო რა უთქვამს კაცო 2012-ში მაგ ლოზუნგი სამართლიანობის აღდგენის ლოზუნგით მოვიდა და სამართლიანობის აღდგენა არ გულისხმობს რა თქმა უნდა და არ გულისხმობდა იმას რომ იქ 1-2 მაღალჩინოსანი თუნდაც ძალიან მაღალი თანამდებობის პირები როგორიც არის ქალაქის მერი უგულავაზე მაგ საუბარი და შინაგან საქმეთა მინისტრი და პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი და კი თანამდებობის პირები რამდენიმე იქნა დაჭერილი და მოიხადეს მათ საჯელი ძალიან პრეზიდენტმა ძალიან მინიმალური კი ბატონო და მე ისევ ქართული ოცნების მოყვანილმა პრეზიდენტმა შეიწყალა ხო ისინი მაგრამ აი როცა მიდის საუბარი რომ ნაციონალური მოძრაობა როგორც პოლიტიკური ორგანიზაცია როგორც წარმონაქმნი უნდა გასამართლდეს აი კარგად უნდა გესმოდეს რომ ეს იმიტო კი არ არის საჭირო რომ აქ ვიღაცას შურიზიება წყურია და ეგზისტენციალური საკითხია სანამ ეს პოლიტიკური ძალა იქნება ქართულ პოლიტიკაში წარმოდგენილი და იქნება ჩვენი პოლიტიკური რეალობის ნაწილი, მანამდე გვექნება ეს ისტერი, მანამდე ვერ დავახწევთ თავს აი ამ ისტერიულ ფონს, რომ რასაც უკვე პირდაპირ ადამიანები ეწირებიან. წარმოიდგინეთ, ეხა ის ხო არ არის მართლა კიდე ერთხელ ვიტყვი, პოლიტიკური ლიდერებს შორის ხო არ ხდებოდა ჩვეულებრივ რიგით ადამიანებს, თანასოფლელებს შორის, რომლებსაც ერთი პარტიის წევრია, მეორე პარტიის წევრია, ალბათ მანამდე მილიონჯერ შეიძლება სუფრაზე შეხვედრიან ერთმანეთს და რა ვიცი, აი მილიონ ჩვეულებრივ ადამიანური ურთიერთობა აქვთ და ერთი რაიონიდან იყვნენ და ერთი სოფლის მაცხოვრებლები ხო და აი იმდენად გააგიჟა ხალხი აი ამ პოლიტიკურმა არ ვიცი სიგიჟემ რა ჩვენს ქვეყანაში ხდება, რომ ამ შედეგებამდე მივიდა და სანამ აი ეს დესტრუქციული პოლიტიკური ძალა, რასაც ქვია ნაციონალური მოძრაობა, თვითონ მაგისი ლიდერები მშვენივრად ეხა ხეირობენ და იგავრცელდა კიდეც რაღაც კომენტარები, რომ მინუს ერთი რუსი და რაღაც ესეთი ტიპის შეფასებებს აკეთებენ, ანუ მათთვის აი საერთოდ ფეხებზე კიდიათ მომითხოვია ბოდიში მაყურებელთან ამ გამოთქმისთვის, ის რაც ხდება, ისინი ამით პირდაპირ ხეირობენ, ამით იღებენ დივიდენდებს, ამით იღებენ შემოსავალს, ამით იღებენ ფულს, შენი თქმის არ იყოს და თქვენი თქმის არ იყოს გიორგი, მართლა ის მაკეინის ინსტიტუტის წარმომადგენლები აქ ყავის დასალევად არ არიან ხო, მხოლოდ ჩამოსულები და სანამ ესეთი პოლიტიკური ძალა იარსებებს ამ ქვეყნის რეალობაში, მანამ ამ ქვეყანას ნორმალური პოლიტიკური ცხოვრება არ ეღირსება. და ის პრობლემებიც, რაც აქვს ქართულ ოცნებას და აქვს ძალიან მრავლად, დიდწილად არის, რა თქმა უნდა, იმასთან დაკავშირებული, რომ მას ყავს აი ესეთი სახის ოპოზიცია, რომელიც ქმნის სრულიად ისტერიულ ფონს. ამიტომ ქართულ ოცნებას მართლა უნდა ესმოდეს, რომ ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის გასამართლება ეს არავის რაღაც სისხლის ყურვილი არ ამოძრავებს. ეს არის საჭირო, ეგზისტენციალურად საჭირო ამ ქვეყნისთვის. საინტერესოა თქვენი აზრი ამ საკითხზე, რამდენად შეგვილია გქონდეს ეხლა მაინც ქართული ოცნების ნდობა ამ თემაში, აქვს თუ არა ქართულ ოცნებას დღეს რეალური მოტივაცია და რეალური ინტერესი იმის, რომ მართლაც დაიწყოს ნაციონალური მოძრაობის როგორც პოლიტიკური ორგანიზაციისთვის, აი რაღაც ნიუმბერგის პროცესის მსგავსის ჩატარება, სადაც მოხდება გასამართლება არა კონკრეტული პირების მხოლოდ, არამედ აი მთლიანად ამ პოლიტიკური მოძრაობის. ისეთ რა არის, მე პირადად არ გახლავართ ქართული ოცნების მხარდაჭერი და მე პირადად გამოვდივარ იმ ლოგიკიდან, რომ საქართველოში რომ ასე ვთქვათ შერარჩუნდეს მშვიდობა, საჭირო არის რომ პოლიტიკური ვითარება იყოს სტაბილური, ხო? და დღეისათვის ერთადერთი გამოსავალი იმ ურთულესი ვითარებიდან არის ის, რომ ქართულ ოცნებამ, რომელმაც ბოლო 3 წელია, ანუ როდესაც 2022 წელს დაიწყო სამხედრო სპეციალური ოპერაცია უკრაინაში, მაშინ რეგიონში დადგა საკითხი, რომ ასე ვთქვათ, კონფლიქტური ვითარება შეიქმნა, ხო? ყველამ კარგად ვიცით, რა ვითარება იყო 2022 წელს, 2023 წელს, როდესაც პირდაპირ, ესე იგი, ევროკავშირის დეპუტატები იქნებოდნენ ეს განცხადებებით პირდაპირ მიმართავდნენ საქართველოს ხელისუფლებას, რომ ჩართულიყვნენ აი ამ კონფლიქტში და გაეხსნათ მეორე ფრონტი, ხო? და პირდაპირ გვახსოვს, აგერ პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძესაც ემუქრებოდნენ, ხო?
და ესე იგი ძალიან დიდი წნეხი იყო ეს, რასაც ხედავთ ღიად, ღია წყაროებით, საჯარო ინფორმაციით და არის ის, არის უფრო დიდი წნეხი კულისებში, ხო? სადაც ასე ვთქვათ, სხვადასხვა ბერკეტებით ისინი ახორციელებენ წნეხს ხელისუფლებაზე, რომ მათ ასე ვთქვათ, როგორც მარიონეტებმა შეასრულონ ვაშინგტონისა და ბრიუსელის დირექტივა. მაგრამ ქართული ოცნება, როგორც ხედავთ, ისინი ცდილობენ, რომ შეინარჩუნონ საქართველოში მშვიდობა და ჩვენი პარტია, მე პირადად ხედავ გამოსავალს იმაში, რომ ქართულ ოცნებამ შეინარჩუნოს ხელისუფლება, შეინარჩუნოს მართვის ბერკეტები და მომავალი პარლამენტშიც ასე ვთქვათ, იყოს მართველი გუნდი, ხო? და ჩვენ ხედავთ, რომ კონკრეტულად, ნუ შეიცვალეს ბევრი რაღაც, შეიცვალა. Ну, მაგალითად, მიიღეს კანონები აგენტებთან დაკავშირებით, გამჭვირვალეობის კანონი, რომელსაც ჩვენ ვიძახთით, რომ აი თუ მიიღეს, ხო, ეს იქნება შემობრუნება, რა. და ამ კანონს მოყვა აგრეთვე LGBT პროპაგანდის ამგზალავი კანონი, ხო, რომელსაც ასევე ძალიან აკრიტიკებენ დასავლეთში, სხვათა შორის. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა ისინი აკრიტიკებენ, იმიტომ რომ მათთვის არის ეს ბერკეტი, რომ საქართველოს მოსახლეობა იყოს დეგრადირებული, მართვადი იყოს და სახელმწიფო, ანუ მთავრობა იყოს მარიონეტული და ასრულოს პირდაპირი დირექტივები იმ ნეოლიბერალების იმ პარადიგმაში იყოს, რომელიც ნაკარნახები არის კოლექტიური დასავლეთიდან, ხო? მაგრამ ქართული ოცნების წარმომადგენლები და ლიდერები და ნუ ზოგადად პარტია დგავს იმ ნაბიჯებს, რომელიც მიმართული არის საქართველოში მშვიდობის შესანარჩუნებლად, სტაბილური ვითარების შესანარჩუნებლად და ამიტომაც უჭერთ, ну, კი არ, ასე ვთქვათ, ამ კურს უჭერთ მხარს, ხო? ჩვენ რაღაც სხვა პარტიის მხარდამჭერები კი არა ვართ, აი ამ კონკრეტულ კურს უჭერთ მხარს, რომ არათუ კურს უბრალოდ იმ, ასე ვთქვათ, ვითარებას, რომ საქართველოში იყოს შენარჩუნებული მშვიდობა და რა თქმა უნდა, ამაში გვეხმარება, რომ თქვენ გირჩევნიათ, რომ სხვა ადამიანები იყვნენ მაგალითად ამ კურსის ატავეში დღეს, მაგრამ რეალობა ყველას ნებისმიერ მოქალაქეს უჩვენია, რომ უკეთესი იყოს, ხო, ეს ბუნებრივიც არის და კონკრეტულად ეხლა იგივე ირაკლი კობახიძე იმ დღეს გააკეთა განცხადება, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა გვჭირდება იმისათვის, რომ საკონსტიტუციო დონეზე ავიყვანოთ იგივე LGBT პროპაგანდის ამგრძალავი კანონი. მაგალითად, ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა იმ დღეს გურიაში საარჩევნო კამპანიის დროს განაცხადა, რომ ქვეყანა რო გათავისუფლდეს ფსევდოლიბერალური ღირებულებებისგან, ჩვენ გვჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა, ხო? ეს განცხადებებიც კი, აი მხოლოდ განცხადებები რო შევაფასოთ, აი ეს განხორციელდება თუ არ განხორციელდება, ესაც კი მანიშნებელია იმისა, რომ მათ აქვთ მზაობა იმისა, რომ შეცვალონ საქართველოსი საგარეო კურსი, ხო? და შესაბამისად შიდა რეფორმებიც განახორციელონ, რომელიც მიმართული არის ქართული ხალხის ინტერესებს თან, ხო? ჩვენ არ ვიცით, ჩვენ მე არ ვაიდეალიზებ ახლა კონდის ქართულ ოცნებას, ამის მე ესე დავეჭდილება, შეიძლება კონფრონტაცია არის უკვე იმ ხარისხში დასავლეთთან მისული. პირდაპირ სანქციები დაწესდა და თქვენ თქვენს არიღოს პირდაპირ ღია ტექსტით ემუქრებიან, ხო, აქ პრემიერ-მინისტრს, რომ შემთხვევით ვიღაცამ არ მოკკლას ქუჩაში და ასე შემდეგ. იმ ხარისხის არის უკვე კონფრონტაცია, რომ ქართულ ოცნებას გულითაც რომ უნდოდეს რომ შემოbrunდეს შემდეგ ისევ უკვე გადალახულია, მე ესეც დაბეჭდილება მჩება ის ზღვარი, საიდანაც ქართულ ოცნებას ექნებოდა იმისი შესაძლებლობა, რომ აი ისევ მობრუნდეს პირობითად და ისევ აი იგივე მდგომარეობაში აღმოჩნდეს დასავლეთთან, როგორც იყო 3-4-5 წლის უკრაინის ომამდე, როცა მართლა იყო აქ კოლონიურ მდგომარეობაში, იღებდა ანტიდისკრიმინაციულ კანონებს და ასე შემდეგ. განსაკუთრებით ის კანონები, რომლებიც აი თქვენს დაასახელეთ და ჩემი აზრითაც ეს იყო ანტიდისკრიმინაცია, აი ბონუს რაც მიიღო, აი აგენტებთან დაკავშირებით აგენტების კანონი და ეს ანტი LGBT კანონის მიღება ნიშნავს უკვე იმას, რომ დასავლეთი გულით ამათ დასავლეთს ამათზე უკვე აქ ხელი ჩაქნეულია, ეს უბრალოდ შემოbrunდეს ქართული ოცნება და ხვეწნა დაუწყოს ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ ისევ ვიქნებით თქვენი მონები, არ მგონია რომ მათგან იყოს ამაზე დამაკმაყოფილებელი პასუხი. ეს არის გამორიცხული არ უნდა მოუწევს ამ ფაქტორებს. აი სოფლიო ისეთი სოფლიოში ისეთი პროცესები მიდის, რომ გამორიცხული არაფერი არ არის რა. აი ბირთულ ომზე მიდის, აი რა ვიცი, ახლა ბოლო რა 3 წელი არის, რისკი არის ძალიან დიდი, რომ რაღაც დიდი კონფრონტაციაში გადაიზრდება და
აქედან გამომდინარე არაფერი არ არის გამორიცხული და ჩვენ ძალიან პრაგმატულად საღიგონებით და ფხიზელი თვალით ვადევნებთ პოლიტიკურ პროცესებს თვალს და ყოველდღიურად ვაკეთებთ შეფასებას და ასე ვთქვათ, მზად ვართ რომ ნებისმიერი რეალობისთვის და ჩვენი პარტია ყოველთვის სადარაჯოზე იქნება, რომ საქართველოში იყოს მშვიდობა და მე მინდა კიდევ ერთხელ განვაცხადო ჩვენი პარტიის მთავარი მიზანი, რომ ესე იგი ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ქვეყანაში, საქართველოში შენარჩუნდეს მშვიდობა, სტაბილურობა და რა თქმა უნდა, დავალაგოთ ურთიერთობები რუსეთის ფედერაციასთან. აღვადგინოთ დიპლომატიური ურთიერთობები, სამოკავშირეო ურთიერთობები, რაც გამოიხატებოდა ჩვენის მხრიდან მათ შორის ღონისძიებებში, თელავში რაც ჩავატარეთ ღონისძიება, ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა როგორც საქართველოში, ისევე რეგიონში, მათ შორის რუსეთშიც და ჩვენ გამოდივართ ინიციატივით, რომ მოხდეს ახალი გეორგიევსკის, ასე დავარქვით, ჩვენ სამომავლოდ, ასე ვთქვათ, სამოკავშირეო ხელშეკრულებას, რომელიც, ნუ ახლა გეორგიევსკის ტრაქტატი, რომელიც გაფორმებული იყო 1783 წელს და ვიცით ჩვენ რასაც გულისხმობდა ის, ჩვენ ახალი სამოკავშირეო ხელშეკრულება იქნება, ასე ვთქვათ, დაფუძნებული ორი ქვეყნის თანაბარი სამოკავშირე ურთიერთობების დამყარებაზე, კონკრეტული პუნქტები იქნება, რომლის მიხედვითაც სტრატეგიული მოკავშირეები გავხდებით, პოლიტიკურად, ეკონომიკურად უსაფრთხოების მიმართულებით, რაც ჩვენი ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი იმის ფონზე, რომ საქართველოში არის, უბრალოდ რეგიონში არის, ასე ვთქვათ, კონფლიქტური ვითარება და მით უმეტეს დღეისათვის ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ გეორგიევსკი თვითონ სახელწოდება ამ შემთხვევაში ალბათ არის უფრო სიმბოლური ხასიათის, ვიდრე ისტორიული პარალელი არის და ასე ვთქვათ, მაგრამ აი ასეთი ტიპის ინიციატივის რეალობად ქცევას და განხორციელებას ალბათ არ ჭირდება და არ არის საკმარისი მხოლოდ პოლიტიკური ხელმძღვანელობების შეთანხმება. ალბათ საზოგადოებაც უნდა იყოს, ხო, ასეთი ამისთვის მზად და ეს უნდა იყოს საზოგადოებრივი კონსენსუსის პროდუქტი. აი ეს რამდენად არის შესაძლებელი იმ ვითარებიდან გამომდინარე, რასაც ჩვენ ვხედავთ? რაციონალურად თუ ირაციონალურად ამ ქვეყანაში არიან ადამიანები, ისინიც არიან ამ ქვეყნის მოქალაქეები, რომლებსაც, ნუ არ ვიცი, აი სიტყვა რუსის გაგონებაზე უკვე ენთებათ, წითელი სადღაც ტვინში ყველაფერი იკეტება სხვა და არიან, ხდებიან აი როგორც ოფიანი ძაღლები, აგრესიულები, მზად არიან გადაუვანონ ყველას და ყველაფერს. მათთვის ეხა ეს იდეა თქვენს გამეთანხმებით რამდენად არის წარმოუდგენელი და გაუგებარი? აი რანაირად უნდა მოხდეს ჩვენ და დარწმუნებული ვარო, ეხა მსგავსი განწყობები შეიძლება არა იმდენად აქტუალური, მაგრამ მაინც იარსებებს რუსეთშიც. აი რანაირად შეიძლება რომ საზოგადოება მივიდეს, რა უნდა მოხდეს რომ საზოგადოება მივიდეს ჯანსაღ დასკვნებამდე, რომ ეს ვინმეს სურვილი და სიყვარულის და სიმპათიის და ანტიპათიის საკითხი კი არ არის, ეს არის უბრალოდ აუცილებლობა, საჭიროება, რომელიც დგას ჩვენი ქვეყნის წინაშე და ის რაც არის საჭირო, ის უნდა გავაკეთოთ და არა ის რაც ჩვენ გვინდა რომ ვაკეთოთ. ეხა ეს ცოტა გაუგებარი არის ხოლმე ეხა იმ ახალგაზრდებისთვის იქ პლაკატებით რო დარბიან ქუჩაში, მაგრამ ესე ანუ ცხოვრება ეხა გიწევს ადამიანს, ისკეთება რაც არის საჭირო და არა ის რაც ჩვენ გინდა. სულ რო იმას ვაკეთებდით რაც ჩვენ გვინდა, ალბათ ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ არ არის ეზე მოწყობილი. იცით რა არის, ნათქვამი არის რომ ესე იგი ვინც ვისაც მეტი გავლენა აქვს საინფორმაციო ველზე, ინფორმაციას ვინც ავრცელებს, ვინც ფლობს ინფორმაციას და ასე ვთქვათ საზოგადოებისთვის ღიად ხდის იმ ასე ვთქვათ ვითარებას, რაც ხდება რეალურად, ხო? ის აკონტროლებს მართვის პროცესებშიც ის მონაწილეობს, ხო? და ჩვენც აი ამ მიმართულებით, იგივე ასე ვთქვათ ღონისძიებებით, ტელეეთერებში მონაწილეობით, ამაზე ჩვენ ასე ვთქვათ ვცდილობთ ზეგავლენა მოვახდინოთ პროცესებზე, ხო, მართვის პროცესებზე. პირდაპირ თუ ირიბათ, ხო? და ამაში ჩვენ მხარდაჭერა გვჭირდება, რა თქმა უნდა, მოსახლეობის მხრიდან, რა თქმა უნდა, ვცდილობთ რომ მთავრობაც დავარწმუნოთ იმაში, რომ მათ გადადგნენ კონკრეტული ნაბიჯები და დაიწყონ პირდაპირი დიალოგი რუსეთის ფედერაციასთან, მოხდეს კომუნიკაცია და
ასე ვთქვათ, ახალი ფორმატში, ანუ მინსკის ფორმატში გადავიდეს შეხვედრები და განხილვა იმ პრობლემატური საკითხებისა, რომელიც არსებობს ჩვენს აფხაზ და ოს ძმებთან, აუცილებლად უნდა მოხდეს შერიგება, მოდი ასე ვთქვათ, ჩვენი პარტია გამოდის ინიციატივით, რომ კონკრეტული ტერმინოლოგია იყოს შეცვლილი, მაგალითად ერთიანი სივრცე, ხო, თანაცხოვრება ერთიან სივრცეში. ხო, აფხაზებთან და ოსებთან, ხო? მინსკის ფორმატში უნდა იყოს გათვალისწინებული, მინსკის ფორმატში მოლაპარაკებების დროს უნდა იყოს გათვალისწინებული თბილისის, მოსკოვის, სოხუმის და ცხინვალის ინტერესები, ხო? და ეს ყველაფერი არის ძალიან შრომატევადი და ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ამ მიმართულებით და რა თქმა უნდა პარტიის საერთაშორისო მდივანი ბატონი მამუკა ფიფია ძალიან ბევრს აკეთებს ამისათვის და ჩვენი გუნდი სექტემბრიდან ოქტომბერშიც და ასე ვთქვათ ძალიან სერიოზული ნაბიჯები იქნება ჩვენს მხრიდან გადადგმული და იმედი გვაქვს რომ საზოგადოება და ხელისუფლებაც მხარს დაუჭერს ჩვენს ინიციატივებს და აუცილებლად ეს ყველაფერი გადაიზრდება ასე ვთქვათ ოფიციალურ პოზიციაში რა, ანუ სახელმწიფო როგორც ანუ მთავრობის ოფიციალური პირები ჩაერთვებიან მინსკის ფორმატში და ასე ვთქვათ გადადგმული იქნება კონკრეტული ნაბიჯები და არა ის რომ აი ჟენევის ფორმატში 10 წლის განმავლობაში სადღაც 50-ზე მეტი შეხვედრა იყო და აბსოლუტურად უშედეგოდ უშედეგო იყო ნებისმიერი ის 60 რაუნდი არის ამ შემთხვევაში უკვე ჩატარა ჩვენ უნდა შევცვალოთ ეს ყველაფერი და დამეთანხმებით რომ ამისათვის საჭირო არის უფრო მეტი აქტიურობა საზოგადოების კონსოლიდაცია პოლიტიკური პარტიების კონსოლიდაცია და ჩვენი პარტია აი ამ ინიციატივებით გამოდის რომ მოახდინოთ და გავაერთიანოთ ის პოლიტიკური ჯგუფები, ორგანიზაციები, კონკრეტული ადამიანები, რომლებსაც ასევე ექნებათ ინიციატივა და იმ კონფერენციებსაც გავმართავთ ღონისძიებებსაც და იმედი არის რომ ჩვენ შემოგვიერთდებიან აი ამ ჩვენს წამოწყებაში და ერთობლივად აუცილებლად მივალთ იქამდე რომ საქართველოსა და რუსეთს შორის აღდგეს დიპლომატიური ურთიერთობები, დამყარდეს იგივე აი ეს ჩვენი ინიციატივა ახალი გეორგიევსკი ანუ ახალი სამოკავშირეო შეთანხმება მათ შორის უსაფრთხოების მიმართულებითაც, ნუ ეკონომიკაზე მინდა ცალკე ვისაუბრო და შეუერთდეთ იგივე 3+3 ფორმატს, ხო, რამდენჯერ უკვე ვისაუბრეთ ამაზე და გვინდა რომ ეს საკითხი აქტუალური იყოს საინფორმაციო ველის ხელს ამ ერთიანობას ვერ ვიტყვით ახლა რომ ამ ჩვენ ხშირად ვამბობთ პროფესორებს რომ აი მეინსტრიმული მედია იქნება თუ ქართული პოლიტიკური სპექტრი ძალიან დიდი ნაწილი არის მთლიანად ამ დასავლურ კვებაზე დამჯდარი და მათთან ეხა ამ საკითხებზე დიალოგს გასაგებია რომ არანაირი აზრი და შედეგი არ ექნება მაგრამ ვერ ვიტყვით რომ ეხა რაღაც მხოლოდ ეს ჯგუფები არიან შეიძლება არა წამყვანი არა მთავარი არა ძირითადი პოლიტიკური ჯგუფები მაგრამ ამ ქვეყანაში არსებობენ ხო სხვადასხვა თუ პოლიტიკური ან საზოგადოებრივი ორგანიზაციები რომლებიც არიან მათ შორის ამ ჯგუფაზე ამბობენ რომ აუცილებელია ამ ყველაფრის გაკეთება რატო ვერ ხდება აი აქ ამ იდეის ირგვლივ ჯანსაღი საზოგადოების კონსოლიდაცია. თქვენ თქვით რომ უნდა გამართოს კონფერენციები, სადაც არ იქნება რა თქმა უნდა სწორი და სრულიად გეთანხმებით რომ ეს ინიციატივა მხოლოდ ერთი კონკრეტული პარტიის ინიციატივად დარჩეს. ის ამან უნდა მოიცვა საზოგადოების მნიშვნელოვანი სეგმენტი. რა არის აი ამისთვის თქვენი აზრით ხელის შემშლელი და რა არის ამხრივ გასაკეთებელი? უამრავი ხელის შემშლელი ფაქტორები არის, იგივე მეინსტრიმული მედიის მხრიდან იბლოკება ნებისმიერი ინფორმაცია, მსგავსი ინიციატივები კონკრეტულად ის ადამიანები იბლოკებიან მათ შორის სახელმწიფო არხებზეც სამწუხაროდ და იმედია რომ ეს გამოსორდება არხებზე რომლებიც აი მეინსტრიმულ მედიად ითვლებიან და მედია ჰოლდინგებს ქმნიან ეს არხები ჩვენ ბლოკავენ ხო და ასე ვთქვათ ინფორმაცია ისე ვერ ვრცელდება როგორც უნდა როგორც საჭირო არის და როგორც ჩვენი მიზანი არის რომ ეს ყველა აი რეგიონებშიც გავიდეთ და ნუ ეს რესურსები და რესურსებზეც არის რა თქმა უნდა დამოკიდებული ჩვენ გეგმავთ რომ გავაფართოვოთ აი ეს ჩვენი
სატელევიზიო ეთერები და ასე ვთქვათ იმედია რომ ჩვენ მხარს დაგვიჭერენ სხვა ის პატრიოტული ტელევიზიები ყოველ შემთხვევაში ის ტელევიზიები რომლებიც საკუთარ თავს უწოდებენ რომ პატრიოტულად და რაღაც ეროვნული ინტერესის გამომხატველი ჩვენ ვხედავთ რომ ეს ზოგი არის ასე ვთქვათ ფსევდო ეროვნული და ასე ვთქვათ სინამდვილეში სულ სხვა საქმეს აკეთებს მაგრამ ჩვენ ასე ვთქვათ ვცდილობთ ვითანამშრომლოთ ყველასთან ხო ვინც კი ოდნავ ასე ვთქვათ მაინც მხარს დაგვიჭერს და ასე ვთქვათ ერთობლივი ძალებით მოხერხდება ის რომ გადავტეხოთ აი ეს მეინსტრიმული ლიბერალური მედიის ხარვეზები და ეს ბლოკები ხო? რა თქმა უნდა ეს არის პოლიტიკური პროცესი, ეს არის ბრძოლა იმისათვის რომ საქართველოს მოიპოვოს სუვერენიტეტი, რეალური დამოუკიდებლობა, სუვერენიტეტის ხარისხი გაიზარდოს და ეს ამაში უნდა გავერთიანდეთ ის პარტიები, ის ორგანიზაციები, რომლებიც ამ მიმართულებით აქტიურობენ, ხო? და ის კონკრეტული ადამიანები, რომლებაც ვერ ასე ვთქვათ ან უწინ იყვნენ რომელიღაც პარტიაში დაიშალა ძალიან ბევრია ესეთი პარტიები ხო და ჩვენ გვინდა ეს ადამიანები გავაერთიანოთ და ერთობლივი ძალებით განვახორციელოთ ის ჩვენი მიზნები და ინიციატივები რომელიც აი გადაცემის დასაწყისშიც ვისაუბრე უამრავი გეგმა არის და უამრავი ინიციატივა არის ეს რა თქმა უნდა დამოკიდებულია რესურსზე ჩვენ გვინდა მე პირადად მინდა ახლა მიმართო იგივე ბიზნესმენებსაც რომლებიც ცდილობენ რომ ასე ვთქვათ რუსეთის მიმართულებით იგივე პროდუქცია რომელიც იწარმოება საქართველოში ხო ცდილობენ რომ ეკონომიკური მიმართულებით თუ გაუმჯობეს და ვითარება რუსეთთან და გაფორმდა კონკრეტული ხელშეკრულებები ასე ვთქვათ ბიზნესმენებიც გააქტიურდება დებიან ხო და მე მინდა მათ უთხრა რომ აი ეხლა არის ის დრო როდესაც აი ეს რესურსის აკუმულირება უნდა მოხდეს და ერთობლივი ძალებით უნდა გავაკეთოთ ის რაც არის ჩვენი საერთო მიზანი და ქვეყნის ინტერესები ხო გიორგი ერთ მნიშვნელოვან საკითხსაც მინდა შევეხო როდესაც ჩვენ საუბრობთ რუსეთთან დიალოგზე, მის აუცილებლობაზე, ბუნებრივია ქართული საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობისთვის ეს პირველ რიგში არის დაკავშირებული საქართველოს ტერიტორიულ პრობლემებთან, იმ ეგზისტენციალურ საკითხთან, რაც არის ჩვენი ქვეყნის ნომერ პირველი სტრატეგიული ამოცანა. რა ეს ეთნოკონფლიქტები, რაც ჩვენ ქვეყნის ტერიტორიაზე განხორციელდა და დაიწყო 90-იან, ნუ ყოველ შემთხვევაში დასკვნით ფაზას მიაღწია ამან 90-იან წლებში და დადგა ასეთი მძიმე შედეგები, აი ეს პრობლემა უნდა მოგვარდეს. ჩვენ სულ რამდენიმე დღის წინ გავიგეთ ახალი ამბავი იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთის ფედერაციამ გადაწყვიტა ეგრეთ წოდებულ აფხაზეთის რესპუბლიკას შეუჩეროს ფინანსური დახმარება. ამ შემთხვევაში საუბარი არის საკმაოდ მსხვილ სეგმენტზე, იმიტომ რომ როგორც ჩანს აფხაზური მხარე მთლიანად იყო დამოკიდებული არის დამოკიდებული რუსულ ფინანსურ დახმარებაზე, ლაპარაკი არის საჯარო მოხელეების ხელფასებზე, ლაპარაკი არის ბიუჯეტ საბიუჯეტო აბსოლუტური უმრავლესობაზე თან საბიუჯეტო რესურსების, აქ ექიმების, ძალოვანი უწყების ასე ვთქვა თანამშრომლების ხელფასებზე, პენსიებზე, ელექტროენერგიის ღირებულებაზე, რომელსაც შეღავათით იღებდა რუსეთიდან აფხაზური მხარე მოუწევთ ახლა რომ კომერციული ფასით შეიძინონ ეს ყველაფერი, ანუ პირდაპირ რიგითი აფხაზების ჯიბეზე მოახდენს ეს ყველაფერი უზარმაზარ გავლენას. გარდა ამისა, ნუ თავისთავად ის რო ხა თვითონ ეს ეგრეთ წოდებული სახელმწიფო აპარატი როგორ შეძლებს ამის მერე ფუნქციონირებას, ალბათ ეს ძალიან სათუო საკითხია. აი ამ ფაქტთან დაკავშირებით იქნება თქვენი პოზიცია საინტერესო. მინდა ვთქვა, რომ სხვა შორის დღეს ლავროვმა გააკეთა განცხადება ამ თემაზე, მაგრამ რა თქმა უნდა დიპლომატიური ენით ისაუბრა და თქვა, რომ არა მე ამას დაპირისპირებას და გაუგებრობას ვერ დავარქმევდიო, უბრალოდ არის აღებული ორ მხარეს შორის რაღაც ტიპის ვალდებულებები, რომელსაც აფხაზური მხარე არასრულებს და ჩვენი მიზანი არისო, რომ ეს ვალდებულებები შესრულდეს. სხვა არანაირი ინტერესი არ გამოძრავებსო. თქვენ რას დაუკავშირებდით, რატომ მიიღო რუსეთის ხელმძღვანელობამ ეხლა ეს გადაწყვეტილება და როგორ უნდა იმოქმედოს ასეთ დროს თბილისმა? მე პირადად როგორც ვიცი, აფხაზეთის, ну, ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, თავრობის ბიუჯეტის მესამედზე მეტი субსიდირება ხდება და ასე ვთქვათ
ისაც ახლა მოხდა, ეს გავლენას იქონიებს, რა თქმა უნდა. მე არ მინდა ახლა დეტალებში შევიდნენ, რა თქმა უნდა. მაქვს სხვადასხვა ინფორმაციები, მაგრამ ეს ის თემა არის, რაც ჩვენ და მე პირადად ძალიან, ასე ვთქვათ, ფრთხილად მინდა რომ ასე ვთქვათ მიუდგე და შევაფასო, იმიტომ რომ ჩვენ ჩართულები ვართ მოგეხსენებათ იმ დიალოგის აი ინიციატივების პროცესში და ნებისმიერი განცხადება შეიძლება დამაზიანებელი იყოს. ამიტომ, ნუ, კონსტატირებას მოვახდენ, რაც მოხდა ხო და ეს შეწყდა დაფინანსება, ეს რა რას გამოიწევს ეს ძნელი სათქმელია, მოხდება თუ არ აღდგენა, არც ეს არის ცნობილი, მაგრამ ის რომ ჩვენი პარტია აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ მოხდეს დაახლოება და მოხდეს გააქტიურება იმ პროცესისა, რასაც ქვია მოლაპარაკებები იგივე მინსკის ფორმატში, ეს აუცილებელიც არის და მინსკის ფორმატში უკვე განხილვა ყველა იმ საჭირო საკითხისა, რომელიც მიზა, ასე ვთქვათ, მოემსახურება თბილისის, მოსკოვის, სოხუმის და ცხინვალის ინტერესებს, ხო? ყველა ინტერესი უნდა იყოს გათვალისწინებული. ეხლა კონკრეტულად რა ხდება, ვთქვათ, თავად აფხაზეთში, ასევე ცხინვალში და რა პროცესები მიდის, ეს, ნუ, ასე ვთქვათ, გასაგებია, ისეთი არის დეტალები, რაზეც რუსაო, მაგრამ დეტალებზე ძნელია საუბარი და შეფასების და ანალიზის გაკეთება. საუბრებით გეთანხმებით, რა თქმა უნდა და აქ ეხა ვიღაც პოპულისტები ისეთი განცხადებები შემხდა ამ თემაზე, აი უბრალოდ ამ ადამიანებს რა პოლიტიკაში რა უნდათ კი არა, საერთოდ სახლში არ უნდა ალაპარაკებდეს ალბათ არავინ და არათუ საჯაროთ, რომ ერთი მაგალითად ასეთი რაც ეძახიან მარგალიტი, რაც მოვისმინე აი ამ თემაზე იყო, რომ ადამიანი გამოდიოდა პროდასავლელი, რა თქმა უნდა, მათი ფლანგიდან ხსნიდა, რომ აი აფხაზებს შეუჩერეს დაფინანსება, რომ ეს რა გავლენას მოახდენს მათზე, ამ შემდეგ და საუბარს ამთავრებდა, რომ აი ეხლა დადგა მომენტი, რომ აფხაზებს შევთავაზოთ ნატოში და ევროკავშირში გაწევრიანებაო. ანუ ადამიანი რა შორს არის ეხლა პროცესიდან, ხო წარმო, იმიტომ ხდება ეგ ყველაფერი, რომ შენ გაგიჩნდა ეს შანსი, რომ ამ ყველაფერზე უარი თქვა და ამ დროს ჩვენ უნდა მივიდეთ სოხუმთან და უთხრათ, რომ წამოდით მეგობრებო, ნატოში მიყვა, ხო ჩვენ ხო შესული ხარ ჯერ ნატოში და ევროკავშირში და ეხა აფხაზებს ეგ უნდა შესთავაზო. ანუ რა დონეზე არის? მე გეთანხმებით, რომ ამ დროს პოლიტიკური სიტუაციის დემონსტრირება არსა და თუნდაც არ იყოს ეს ოფიციალური განცხადება. ან დაქირავებული ისინი არიან პროვოკატორები, ან კიდევ აი ცი, ესე იგი, თავისი შინაგანი აი ტუტუცი აზროვნებიდან გამომდინარე, რაღაცა ხო უნდა თქვას, აი რაღაცა თავი უნდა გაიპიაროს და ხომ არ ხდებია რა ამიტომ ვიღაცის ხარჯზე რაღაც ინტერესი კაცო ეხა იმენის არ არის ეგენი არ არიან ის ფიგურები რომლებიც სახელმწიფოებრივად აზროვნებენ რა ეგენი არიან აი დღეს რით გაპიარდეს და იმ გაპიარება მერე გადააკონვერტიროს იმ რაღაცა თანხებში და გრანტებში ან რაღაცა ვიღაცის ყურადღება მიიპყროს და მერე შემდეგ დაფინანსება მიიღოს მათგან დასავლეთიდან და ეს არ გაპიარების თვითპიარის და რეკლამირების ტექნოლოგია და ეგ განწყობა რომ შევაფასოთ მაინც საინტერესო არ იმიტომ რომ პროდასალურ ფლანგზე ეგ აზრი მუსირებს რომ აი ახლა ჩვენ აფხაზებს ნატოში შესვლა უნდა შევთავაზოთ და ასე შემდეგ აი იმდენს ხო უნდა ხდებოდნენ რომ ეგ რაც ხდება ჩვენ არ ვიცით ახლა რეალურად რა თქმა უნდა და შიგნი და შიდა სამზარეულოში აქ არავინ არის შახედული და საჯარო წყაროებით რა ინფორმაცია მე ყოველ შემთხვევაში არ ვარ და საჯარო წყაროებითაც რასაც მოვიძიებთ იმისი ანალიზს ვახდენთ ხო ანუ ეგ რაც ხდება დღეს დაკავშირებული აშკარად რომ არის საქართველოს ოფიციალური თბილისის აი ამ კურსის ვლილებასთან ამას ხო ყველა ხვდებით ანუ ეგ შესაძლებლობა დღეს თუ ჩდება და შესაძლებლობის ფანჯარა თუ ჩდება ამ საკითხებზე ჩდება მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ და იმის გამო რომ ოფიციალურმა თბილისმა დაიწყო დისტანცირება ნატოსგან და ევროკავშირისგან და იმ დასავლეთისგან და აი ამ ილუზიებისგან, რითიც 30 წელი აქვს უკვებავენ. ანუ ამიტომ გაჩდა ეს შესაძლებლობა და ეხა დღეს თბილისი მიდის და კიდე ნატოს ერო დაუწყებს ლაპარაკს, ეხა ეს შესაძლებლობის პანჯარა რომ დაიყურება ამ
ვიღაც სულელებზე რა კომენტარის გაკეთება და დროის დახარჯვა, მე რაღაც მიზანშეწონილად არ მიმაჩნია სიმართლეს გეტყვით, რომ ეს ფიგურები საერთოდ, ნუ არ უნდა მიექცეს ყურადღება და არ უნდა, ასე ვთქვათ, იყვნენ საინფორმაციო ველზე. დამთხარო ძალიან დიდი რო ეთმობა მაგაც, სწორედ ამ ეს რომ მომედია. ასე ვთქვათ, ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ყურადღება გავამახვილოთ იმ პროცესებზე, რაც რეალური პროცესია და არა ის ვიღაც სულელები რა სიტყვიან. მე მინდა ვთქვა, რომ ხელისუფლებას აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ხელისუფლების სწორი ნაბიჯები, ყოველ შემთხვევაში ნაწილობრივ სწორი ნაბიჯები იმის მიმართულებით, რომ საქართველოში არ გაიხსნას ეს მეორე ფრონტი და არ მოხდეს რაღაც მილიტარიზაცია და ის, რომ საქართველოში არ ჩატარდა ნატოს წვრთნები, ესაც მიუთითებს იმაზე სომხეთისგან განსხვავებით, ხო? იქ ახლა იქაც ძალკე სალაპარაკო არის, იქ ძალიან სერიოზული პროცესები მიდის და საქართველოში რომ ასე ვთქვათ ხდება შემოტრიალება 180 გრადუსით, ნუ კაი 90 გრადუსით სიტყვაზე, იქ იმისგან რაც ხდება დასავლეთში, ხო, იმ მილიტარისტების ასე ვთქვათ წინააღმდეგ, იმათი მიზნების წინააღმდეგ აღკვეთა მათი მიზნებისა საქართველოში, ხო, რასაც ისინი ითხოვენ, რომ მილიტარიზაცია მოხდეს, ჩატარდეს წვრთნები და ასე შემდეგ. და ეს რომ არ ხდება, ხო, ნაწილობრივ მიდის, ხო, ეს ხედავთ საჯაროდ ამ ნაბიჯებს. ამიტომ ეს მისასალმებელია და ჩვენ უნდა პირდაპირ თქვათ, რომ ეს არის კარგი, რაც ხდება, ხო? ქართული ოცნების მხრიდან მნიშვნელობა არ აქვს, რომელი პოლიტიკური პარტია იქნება, რა სახელით იქნება, ხო? ქართული ოცნება იქნება, თავარია რომ კეთდება, ხო, ეს და ეს ჩვენ უნდა ვთქვათ და დავაფიქსიროთ, იმიტომ რომ ჩვენ გამომდინარეობთ სახელმწიფო ინტერესებიდან. ჩვენ არ ხარს არ უჭერთ კონკრეტულ პარტიას, ჩვენ ხარს უჭერთ, მე პირადად ხარს უჭერ კონკრეტულ პოლიტიკურ პროცესს, რომელიც ამყარებს საქართველოს სუვერენიტეტს, ამყარებს სახელმწიფოებრიობას და ჩვენი ქვეყნის როლს რეგიონში და ზოგადად ეკონომიკურად ძლიერდებით, ხო? ეს არის მთავარი მიზანი. აქედან გამომდინარე, ის რასაც აცხადებენ ვიღაც მარგინალები, ის უნდა იყოს აკვეთილი და ჩვენ გავაკეთოთ, ასე ვთქვათ, უნდა დავაკვირდეთ პროცესებს და ყოველდღიური შეფასება გავაკეთოთ, რაც კეთდება ჩვენი პარტიის მხრიდან. აი ეს საერთაშორისო პროცესები, ხო, პოლიტიკაზე თუ გადავართ, ძალიან საინტერესო პროცესები მიმდინარეობს. მინდა აუცილებლად გითხოთ საერთაშორისო პროცესებთან დაკავშირებითაც, უკრაინაში მიმდინარე მოვლენებზე იქნება თქვენი მოსაზრება საინტერესო. გარდა იმისა, რომ გახორცილდა იქ სამთავრობო სვლილებები, მნიშვნელოვანი სვლილებები, იმიტომ რომ ერთ-ერთი ალბათ ერთ-ერთი საკვანძო ფიგურა, მთავარი და საკვანძო ფიგურა შეიძლება იყოს ზელენსკი იქ, მაგრამ ნუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურა მთელი ამ ომის განმავლობაში იყო დიმიტრი კულება, საგარეო საქმეთა მინისტრი უკრაინის, რომელიც გაათავისუფლეს დღეს ოფიციალურად. რადამ გაათავისუფლა? რა თქმა უნდა, მისი განცხადება გუშინ იქნა წარდგენილი და ამის საფუძველზე, თუმცა მხოლოდ გაათავისუფლება არ არის ამ შემთხვევაში მიზეზი. იქ მედიაში დაიწერა მათ შორის მიზეზები ამ ყველაფრის, ითქვა რომ ზელენსკი არის უკმაყოფილო, იყო უკმაყოფილო კულებას მუშაობით, იარაღის მოწოდებასთან დაკავშირებით, ამით მე რა უნდა ეკნა ხა ამ კაც ატომურ ბომბს ვერ ჩაიტანდა გიევში და აი სხვა რაც მოითხოვეს ყველაფერი დაუკმაყოფილეს, მაგრამ ნუ მაინც იყო უკმაყოფილო როგორც ჩანს და რაც ყველაზე მთავარია ამ სამთავრობო ცვლილებებს როგორც გამოცემა პოლიტიკო წერდა დღეს გავეცანი ამ სტატიას, მოყვა ძალიან დიდი უკმაყოფილება თვითონ შიგნით ზელენსკის გუნდშიც და იქ არის ერთგვარი განხეთქილება ამ საკითხზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არეთანხმება და პირდაპირ მიიჩნევს ამას უკვე ავტორიტარიზმისკენ გადადგმულ ნაბიჯად. ეს იმ ფონზე, როდესაც უკრაინაში არჩევნები არის საერთოდ გაუქმებული, ზელენსკის გავიდა ყველანაირი ლეგიტიმაციის ვადა, რადასაც გავიდა ლეგიტიმაციის ვადა. მაგრამ აი მაინც ერთპიროვნულად ის იღებს ისეთი ტიპის გადაწყვეტილებებს, რაც უკვე იწვევს მის გუნდში ძალიან დიდ უკმაყოფილებას. უნდა რას უკავშირებთ თქვენ აი ამ პროცესებს და რისი მოლოდინი უნდა გქონდეს? გახდება თუ არა ეს კულუარებში დაწყებული ბრძოლა უკვე საჯარო პოლიტიკის ნაწილიც? იცით რა არის, როგორც უკვე წინა გადაცემებშიც ვრცლად ვისაუბრეთ, ზელენსკის 20 მაისს ოფიციალურად გაუვიდა ყველანაირი ვადა, აი კონსტიტუციით მინიჭებული ყველანაირი ვადა პრეზიდენტობისა, ხო? შემდეგ უკვე რადას, ანუ პარლამენტს უკრაინის 28 აგვისტოს გაუვიდა ასევე ვადა
და არ ნიშნავენ არჩევნებს რა. Da, ესე იგი, სანამ რადას გავუვიდოდა ვადა, ჩვენ მოგეხსენებათ, რომ გავრცელდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მართლმადიდებლური ეკლესია აიგზალა უკრაინაში, ხო? მიიღო კანონი რადამ ამასთან დაკავშირებით და საქართველოშიც მოყვა გამოხმაურება. ეს ყველაფერი მიდის იქამდე, რომ ესე იგი უკრაინაში ვეღარ ხდება დასავლეთის მხრიდან პროცესების მართვა. ანუ ლეგიტიმაცია აღარ აქვს. აი ბერკეტი, ლეგიტიმური ბერკეტები დასავლეთს ეცლება. იმიტომ რომ ვეღარ უგრძელებს ვადას ისეთ ფიგურას, როგორიც არის მარგინალი ზელენსკი, ფაშისტური ხუნტა უკრაინაში, იგივე რადა, ის სტეფანჩუკი იქნება თუ სხვები, იგივე ეს კულება, საგარეო საქმე ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა მინისტრი, ასევე ვიცეპრემიერიც გაუშვა, სხვა ჩინოვნიკებიც, ან მიდის მთლიანად წმენდა ზელენსკის მხრიდან თავისი ასე ვთქვათ თავრობის გუნდის აპარატის დაკავდა ჩვენ ეგრევით წოდებული თავრობის აპარატის საერთოდ წმენდა მიდის და ვითომ ახალი ფიგურების დანიშნვა, ნუ ის ცდილობს რომ ჩაებღაუჭოს, აი ხავს რო ებღაუჭება რა, ჩაებღაუჭოს იმ ბოლო ასე ვთქვათ შოლებას რომ გაიმყაროს, ანუ შეინარჩუნოს ხელისუფლებაში დარჩენის ვადა და ჩემი აზრით ზელენსკი ჭირდება იგივე ბრიტანეთს, შეერთებულ შტატებს იმისათვის რომ მან ასე ვთქვათ განახორციელოს ბოლო აი ეს გეგმა. მაგალითად იმასთან დაკავშირებით რომ უკრაინაში მოხდეს იმ ლეტარული იარაღის შემოტანა მასობრივად, ხო? და აი გუშინ ბატონმა სერგეი ლავროვმა გააკეთა განცხადება, რომ შეერთებულმა შტატებმა არ უნდა იხუმროს რუსეთის წითელი ხაზების გადალახვის დროს. იგულისხმება F-16-ების მომარაგება ფთოსანი რაკეტებით. ეს არის ასე ვთქვათ ძალიან ანუ ახალ ეტაპზე ადიან იმ მიმართულებით, რომ ეს სარაკეტო დარტყმები და ასე ვთქვათ იერიშები განახორციელონ უკვე სხვა ეტაპზე გადადიან. გესმის და ეს უკვე ძალიან ამწვავებს აი ამ კონფლიქტს და სუ სხვა რაკურსით უკვე ფასდება ეს ყველაფერი. და აქედან გამომდინარე რუსეთის პასუხი რა თქმა უნდა იქნება ძალიან მკაცრი ამ ყველაფერზე და დასაკოლექტიური დასავლეთი, რომელიც ეკონომიკურ და პოლიტიკურ ჭიხში არის შესული, ხო? იგივე საფრანგეთში რაც ხდება, ხო, ეხლა მაკრონის იმპიჩმენტზე მიდის უკვე საუბარი, იქ მემარცხენეები 80 დეპუტატზე მეტი გამოვიდნენ. და რა თქმა უნდა 200.000 ხელმომწერი ყავს პეტიციას თვითონ საფრანგეთში მაკრონის იმპიჩმენტთან დაკავშირებით. ეს გასაგებია რომ პროცედურები იქნება გასავლელი, ნუ ქვედა პალატა, შემდეგ სენატმა უნდა განიხილოს ეს ყველაფერი, მაგრამ დიდი შანსი არის რომ მაკრონის იმპიჩმენტი მოხდეს და მაკრონმა დატოვოს დროზე ადრე დატოვოს საკუთარი პოსტი, ხო? ასევე გერმანიაშიც ჩვენ ხედავთ არჩევნების შედეგად იქ ასე ვთქვათ კონსერვატორული ფრთა გაძლიერდა, იგივე ალტერნატივა გერმანიისთვის და ასევე ქრისტიან დემოკრატიული პარტიის პოზიციები გაძლიერდა. მაგრამ ნუ ეს არ არის ახლა ის მაჩვენებელი რომ იქ რაც შეიცვლება, ხო? შოლცი აგრძელებს იგივე პოლიტიკას, უკრაინის იარაღით მომარაგების პოლიტიკას. მიუმეტეს ახლა საფრანგეთიც იგივე საგრძელებს, ბრიტანეთიც და შეერთებული შტატებიც მხარს უჭერს უკრაინას, მაგრამ ბერკეტები ეცლება და შეუძლებელია დიდხანს გააგრძელოს. ბერკეტები ეცლება და ახლა ლეგიტიმაცია რო დაკარგა ზელენსკიმ და რადამ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ კუთხით, რომ მათ აღარ შეუძლიათ ახალი ხელშეკრულებები გააფორმონ, ხო? აი ლეგიტიმაცია დაკარგული აქვს და თქვა ხელშეკრულება გააფორმა დასავლეთის რომელიმე ქვეყანასთან, რომ ის მიიღებს გადასცემს იარაღს და ამის ანაცოთ ხო ეს ხო უფასოდ არ ხდება, ეს არის ვალი, ხო? ის ვალი რომ ასე ვთქვათ გაფორმდეს სესხი, გაფორმდეს, ხო? ეს უნდა იყოს ლეგიტიმური ხელისუფლება. მაგრამ ლეგიტიმური ხელისუფლება თუ არ არის უკრაინაში, მსგავსი ხელშეკრულებების გაფორმებას არავითარი ფასი არ აქვს. და აქედან გამომდინარე საკუთარ ქვეყნებში, იგივე საფრანგეთში, გერმანიაში, შეერთებულ შტატებში და თუნდაც ბრიტანეთში ის მოსახლეობა და
ამომრჩეველი ხო პირდაპირ თხოვს რომ და საკუთარ ხელისუფლებას და მოთხოვს რომ მათ შეცვალონ კურსი და იგივე რაც გერმანიაში მოხდა ეს იყო პირდაპირი მესიჯი ამომრჩევლების მხრიდან შოლცის მიმართ რომ გერმანიამ უნდა შეცვალოს ეს კურსი ხო და იგივე უკრაინასთან მიმართებაში მიგრანტებთან მიმართებაში და ეს მილიტარიზაციის პოლიტიკა უნდა შეიცვალოს საფრანგეთშიც იგივე მესიჯი არის მაკრონს რომ უკვე იმპიჩმენტს ასე თქვა იმპიჩმენტით ეს აფთხილებენ ხო? ეს არის კონკრეტული მესიჯები დასავლური ქვეყნების მიმართ, ნუ შეერთებულ შტატებში რაც ხდება, ეს საერთოდ ცალკე სალაპარაკო თემა არის. იქ ტრამპს აქვს ყველა შანსი რომ გავიდეს, ასე თქვა, გაიმარჯოს როგორც პრეზიდენტმა და კამელა ჰარისი უკვე ნუ არ ვიცი ახლა დებატებზეც აღარ არის საუბარი ხო ის ყველანაირი რეიტინგი დაკარგულია იმის მიუხედავად რომ მას მეინსტრიმული მედიისგან აბსოლუტური მხარდაჭერა აქვს თუმცა იგივე Washington Post-დან და თუ არსები New York Times-იდანაც მას ძალიან კრიტიკული პოსტებს უძღვნიან უკვე და აფრთხილებენ რომ ის კურსი რასაც ის ატარებს და რაც ბაიდენი ატარებს ის მიუღებელია საზოგადოებისთვის ხო და ამორჩეველისთვის და აქედან გამომდინარე ეს მარტო ამორჩეველი არის იქ პოლიტიკური ჯგუფები არის რომლებიც უკვე სავარაუდოდ შეთანხმდნენ ტრამპთან და ასე ვთქვათ მოხდა მოლაპარაკება კულისებში რომ გარკვეული კურსი შეიცვლება ქვეყნის კურსი შეიცვლება რომლის მიხედვითაც უნდა შეიცვალოს ის პოლიტიკური სისტემა რაც არის დღეისათვის შეერთებულ შტატებში და რომელიც უკვე ასე ვთქვათ, ეკონომიკური თვალსაზრისი დივიდენდების მომტანი აღარ არის, იგივე დოლარის სისტემა, რომელიც უნდა გადაფორმატირდეს, ხო? დღეისათვის უკვე 5.5% არის საპროცენტო განაკვეთი, ეს კოლოსალური ზრდა არის, ბოლო 3 წლის განმავლობაში დაახლოებით 20-ჯერ გაიზარდა საპროცენტო განაკვეთი, ანუ ნებისმიერი ასე ვთქვათ, კრედიტორის, ანუ შეერთებულ შტატების მოქალაქეს, რომელსაც აქვს კრედიტი, მისთვის, როდესაც იზრდება 20-ჯერ საპროცენტო ის ყოველწლიურად, რასაც იხდის, ის არის ძალიან სერიოზული მაჩვენებელი მისთვისაც და ქვეყნის ეკონომიკისთვისაც, რადგან ეს ზრდის ინფლაციას ზრდის, ეს ამცირებს მოთხოვნილებას პროდუქტის შესყიდულანარიანობის მოთხოვნილებას, შესაბამისად ბიზნესი ასე ვთქვათ დეგრადირებს, ეკონომიკა დეგრადირებს და მცირდება და იგივე მაგალითად ყოფილი ფინანსთა მინისტრის ლარი სამინსის თქმით, მან წლის დასაწყისში, დაახლოებით მარტი იყო თუ აპრილი, მან პირდაპირ განაცხადა, რომ ესე ვთქვათ, რეალური ინფლაცია შეერთებულ შტატებში არა 3%, არამედ 9%-ამდეა, ხო? და ეს შეფასებები სხვა ეკონომისტების მხრიდანაც კეთდება და დღეისათვის სხვადასხვა ეკონომისტები, მათ შორის პოსტსაბჭოთა სივრცეში კეთდება ანალიზი და განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ ესე იგი შეერთებულ შტატებში, ასევე ევროკავშირშიც სავარაუდოდ ეს არაოფიციალურად, ხო, ოფიციალურად ისინი იძახიან, რომ ეკონომიკური ზრდა არის. სინამდვილეში ეკონომიკური ვარდნა არის. Ну, ეს ასე ვთქვათ, მოდი ასე ვიტყვი. მოდი ასე ვიტყვი. ეს ჩემი მოსაზრებად, ესე ვთქვათ, რომ ჩემი მოსაზრებაა, რომ იგი იქ ასე ვთქვათ, სოციქსელებში კიდე რაღაცა არ დაგლოკონ, მაგრამ აშკარა არის, რომ ეკონომიკური ზრდა ნამდვილად არ ფიქსირდება. და მაგალითად ესე იგი დიდი დეპრესიის დროს, როდესაც 1929 წელს დაიწყო და 1929 წლამდე გაგრძელდა შეერთებულ შტატებში, მაშინ 10% იყო ვარდნა, წელიწადში 10% იყო ვარდნა და ამან გამოიწვია დიდი დეპრესია, ხო, სერიოზული კრიზისი შეერთებულ შტატებში. დღეისათვის დაახლოებით 5% არის ვარდნა იგივე შტატებსა და ევროკავშირში. ეს არის ასე ვთქვათ, არაოფიციალური ინფორმაცია, მაგრამ ეს ადრე თუ გვიან იქნება საჯარო და ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ აგერ ასე ვთქვათ, საფონდო ბირჟებზე რაც მოხდა, ხო, ეს ხო ოფიციალური ინფორმაცია, ჩვენ ხო არ ვიგონებთ, რომ იგივე ნასდაკის ინდექსი დაეცა სადღაც 6%-ამდე, 4%-ამდე დაეცა S&P 500-ის ინდექსი არის ასეთი მისი აქტივების
ფასის ვარდნა იყო იგივე იაპონიაში Nikkei-ს Nikkei 275 არის ასეთ ინდექსი, მისი ინდექსის ფასი დაეცა თითქმის 13%-ით. ეს არის პირდაპირი მაჩვენებელი იმისა, რომ დასავლეთში ძალიან სერიოზული ეკონომიკური კრიზისი არის, ხო? და ის გამომდინარე ის ასე ვთქვათ, მიდის იქამდე, შედეგი არის ის, რომ ეკონომიკური სტაგნაცია, ეკონომიკური ვარდნა არის მოსალოდნელი და შეიძლება უკვე მიდის ეს ვარდნაც, უბრალოდ სტატისტიკა იმალება, იგივე სტატისტიკა დაიმალა. რა თქმა უნდა, აი მაგალითად სტატისტიკა დაიმალა იმასთან დაკავშირებით, რომ შეერთებულ შტატებში ასე ვთქვათ, დასაქმებასთან დაკავშირებით სტატისტიკა იმალებოდა და როდესაც ეს გახდა საჯარო, ამას მოყვა საფონდო ბირჟის ვარდნა, ინდექსების ვარდნა მოყვა და შედეგად გამოიწვია ესეთი ეკონომიკური არამდგრადი ვითარება, ხო? არის თუ არა ამისი შედეგი მაგალითად და ეს მნიშვნელოვანია ჩვენი რეგიონული პოლიტიკისთვის, ალბათ კიდევ უფრო მეტად განსაკუთრებით ისეთი ტიპის სახელმწიფოების, როგორიც არის თურქეთი, გადაწყვეტილება, რომ გაწევრიანდნენ ბრიქსში. ბრიქსი არის, უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში იგივე ევროკავშირის ალტერნატივა და თურქეთი, რომელიც ამავდროულად არის ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანა უკვე 3 ათეული წელია თითქმის, აკეთებს განაცხადს ბრიქსში გაწევრიანებაზე. სხვა შორის აღსანიშნავია, რომ აი ჩვენი რეგიონის ქვეყნებიდან რუსეთი, ირანი უკვე არიან ბრიქსის წევრები, აზერბაიჯანს აქვს უკვე გაკეთებული განაცხადი, ეხა უკვე თურქეთი აკეთებს ბრიქსში გაწევრიანების განაცხადს. და აი არ ჩანს თუ არა ეს კონტრასტი, თვალსაჩინოთ, რომ ის პარალელურად, როდესაც ჩვენ საუბრობთ და ვხედავთ იგივე დასავლეთში, იგივე ევროკავშირში ამ ეკონომიკურ კრიზისს და გაჭირვებას, ფართოვდება აქეთ ბრიქსის გაერთიანება. შეიძლება თუ არა რომ ეს ჩვენთვისაც იყოს ერთგვარი შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენთვის ძალიან ესე ვთქვათ დიდი შესაძლებლობა და ის სიგნალები, რომელიც იგივე აზერბაიჯანის ოფიციალური პოზიცია არის, რომ გაწევრიანდეს ბრიქსში, ასევე თურქეთის და ჩვენი მეზობელი ქვეყნები თითქმის ყველა ეწევრიანდება და მიდის იმ გზით, რასაც ქვია ბრიქსი, ევრაზიული კავშირი, რუსეთთან და სამოკავშირეო ურთიერთობების ასე ვთქვათ იგივე დეკლარაცია მაგალითად, რომელიც აზერბაიჯანმა ეხლა ხანს იყო აგვისტოს ბოლოს იყო შეხვედრა ვლადიმერ პუტინსა და ილჰამ ალიევს შორის, სადაც გამყარდა ის ხელშეკრულება, რომელიც 2022 წლის 22 თებერვალს გაფორმდა, ანუ 2 დღით ადრე სამხედრო სპეცოპერაციის დაწყებამდე. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მაშინ აზერბაიჯანმა გააკეთა ის ასე ვთქვათ ის ნაბიჯი გადადგა, რომ რუსეთთან გაეფორმებინა სამოკავშირე ურთიერთობა და აი ეხლაც გამყარდა აი ამ შეხვედრით ბაქოში, გამყარდა ის ასე ვთქვათ სამოკავშირე ურთიერთობა რუსეთსა და აზერბაიჯანს შორის. იგივე მიმართულებით მიდის თურქეთიც, რომელიც ნატოს წევრი არის და დიდი ალბათობით უარს იტყვის ნატოზე და მე 2022 წელს დავესწარი კონფერენციაზე მოსკოვში, მათ შორის უსაფრთხოების საკითხებზე და მაშინ თურქეთის წარმომადგენლებმა პირდაპირ თქვა, რომ თურქეთი გამოვა ნატოდან. და ამ მიმართულებითაც მიდის თურქეთი, ხო? იგივე სხვა წევრები და ეხლა 22-24 ოქტომბერს იგეგმება კაზანში ბრიქსის სამიტი და სადაც 9 წევრი ქვეყნის გარდა, რომელიც არის უკვე წევრი ბრიქსისა, ასევე 30 წევრი კიდე დაესწრება ამ სამიტს და იმედი არის, რომ საქართველოს ამ მიმართულებით გადადგავს ნაბიჯებს და იგივე ეხლა ალიევმა გააკეთა განცხადება, რომ აზერბაიჯანი შეერთებულია უკვე იმ სავაჭრო დერეფანში, რომელიც არის სევერიოგი, რუსულად ქვია, ჩრდილოეთი სამხრეთი, ანუ რომელიც მურმანსკის ოლქიდან მოდის გამოევლის აზერბაიჯანს და მიდის უკვე ინდოეთის ოკეანემდე, ანუ ინდოეთსა და ჩინეთთან ვაჭრობა, ხო? ირანზე უკვე ზედმეტი არ არის საუბარი, ირანი აქტიურად არის ჩართული და ალიევმა პირდაპირ განაცხადა, რომ ეს მოდერნიზება უნდა მოხდეს ამ ასე ვთქვათ სავაჭრო გზის და 15 მილიონიდან 30 მილიონამდე ტონა ტვირთი უნდა იყოს გამტარუნარიანობა უნდა გაიზარდოს. ჩვენ ვართ იმ საფრთხის ქვეშ, თქვენი აზრით, რომ შეიძლება ჩვენ საქართველოს პასიურ მდგომარეობაში არატომაც. ხო და აი ამას აი ზუსტად აფხაზეთიდან, რომელიც აზერბაიჯანმა აიღო თავის საკინიგზო, აი რამდენჯერ მითქვია ეთერებში, რომ
როგორც ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის დროს იყო, აი ბატონი მიხეილ ჟღენტი, ჩვენი პარტიის თავმჯდომარე, ხშირად აკეთებს ამაზე აქცენტს, რომ ესე იგი საბჭოთა კავშირის დროს, როდესაც გამოდიოდა ის სარკინი ეგზო გზა აფხაზეთიდან, ხო, და მიდიოდა ირანის მიმართულებით, ხო, ჩვენ შეგვიძლია ეს გზა გავააქტიუროთ, ხო, და გამოვიყენოთ ჩვენი ქვეყნის ინტერესების სასარგებლოდ, ხო, იგივე სევერ იუგის, აი ამ სავაჭრო ლოჯისტიკური გზის ფარგლებში და იქიდან გამოვიდეს. ახლა შესაძლებლობა დღეს იბლოკება იმის გამო, რომ აი მებაჟე ვინ დადგება ვიღაცები ვერ შეგახსენებთ. თუ ეს განხორციელდა, თქვენ წარმოიდგინეთ, ეს არის რუსეთისთვისაც და ირანისთვისაც, აი ამ გზისთვის უფრო უკეთესი, იმიტომ რომ ეს ორჯერ ამცირებს, როგორც ირანში გაკეთდა განცხადება, აი ეს გზა თუ საქართველოსზე გამოივლის, ორი დღით ამცირებს თვირთის გამტარუნარიანობას. ამიტომ ჩვენ ამაზე უარი როგორ უნდა თქოს, ახლა საქართველოს ხელისუფლება, რომელიც ნუ ცდილობს, რომ დასავლეთის ნახინა გამოვიდეს, აი ამ მიმართულებითაც უნდა პარალელურად ამ მიმართულებითაც უნდა გადადგას ნაბიჯები, რომ უფრო აქტიურად, ასე ვთქვათ, გააძლიერო სუვერენიტეტი და ფიქრობთ, რომ უნდა იყოს სამხრივ უფრო აქტიური ხელისუფლება, იგივე აფხაზეთში სოხუმში შექმნილ დევანდელ ვითარებასთან დაკავშირებით, რაზეც ვისაუბრეთ, მე არ მომისმენია ოფიციალური პირების შეფასებები, საქართველოს ხელისუფლების ოფიციალური პირების შეფასებები. მე მესმის კიდევ ერთხელ ვამბობ და რომ ეს არის უაღრესაცაფრთხილო თემა და ჩვენ არ აგვაქვს იმისი არც ფუფუნება და არც უფლება, რომ უპასუხისმგებლო განცხადებები გაკეთდეს და შეიძლება ხარ რაღაც თვალსაზრისით ზოგიერთი წევრი ამ ჩვენი ხელისუფლების ისეთი არის, რომ ლაბარაკ ჯობია რომ ჩუმატიყვნენ ხანდახან, მაგრამ ნუ მაინც ხა ესეთი მნიშვნელოვანი რამ ხდება, ასეთი მაღალი ინტერესია მათ შორის ქართულ საზოგადოებაში და მე მაინც მგონია, რომ უფრო აქტიური უნდა იყოს საქართველოს ხელისუფლება, მიუხედავად რა თქმა უნდა აი სიფრთხილის ფარგლების და ზომების შენარჩუნებისა, რომლის საჭიროებასაც ასევე კარგად ხედავ, მაგრამ ის რო ხა რუსეთი უჩერებს სოხუმს დაფინანსებას და ჩვენთვის რაღაცა ახალი შესაძლებლობები ჩდება და საქართველოს ხელისუფლების არც ერთი წევრი ამაზე არანაირ საჯარო განცხადებას არ აკეთებს, ცოტა იყოს არაბუნებრივი არის. ძალიან კარგია, რომ აი ბატონი ირაკლი კობახიძის ახლახანს იყო თეირანში, ეს ვიზიტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით, ამას დიდი კრიტიკა მოხვა დასავლეთის მხრიდან. ირანი მოგეხსენებათ 3+3 ფორმატის მონაწილე ქვეყანა არის და იგივე აი ამ ლოჯისტიკურ პროექტში ჩართული არის ჩრდილოეთ სამხრეთის, ანუ ირანზე გაივლის ის ძირითადი გზა და აქედან გამომდინარე, ნუ ეს შეიძლება ჩაითვალოს, რომ ერთ-ერთი მცდელობა არის იმისა, რომ აი ამ ასე ვთქვათ რეგიონალურ პროექტებში ჩაერთოს საქართველო, მაგრამ ეს არის, ნუ ჩემი აზრით, ძალიან მწირი ის ზღვაში წვეთი შეიძლება, ნუ რაღაც ნაბიჯები იდგმევა და მცდელობაცაც ხედავ, მაგრამ ნუ იმედი არის, რომ არჩევნების შემდეგ ისინი გადადგავენ არ უფრო არსებით ნაბიჯებს და ასე ვთქვათ აქტიურად გამოვლენ იმ დასავლეთის წნეხისგან და თუ ეს აი ამ პროექტებში თუ არ ჩაერთნენ, იქ ეხლა ნუ გამოხვედი დასავლეთის წნეხიდან ესე ადვილად ვერ ხდება, თუ შენ ალტერნატიული საერთაშორისო ორგანიზაციებში არ შეხვედი, ხო, იგივე BRICS-ში, ევრაზიულ კავშირში, 3+3 ფორმატში და რა თქმა უნდა პირველ რიგში რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა და შემდეგ უკვე სამოკავშირეო ურთიერთობების გაფორმება, ხო, იგივე ახალი გეორგიევ ჩვენი ინიციატივა, ახალი გეორგიევსკის ხელშეკრულების გაფორმება, ხო? ამის გარეშე, ნუ ძალიან ძნელი იქნება სუვერენიტეტის გამყარება, რეალური დამოუკიდებლობის მოპოვება საქართველოსთვის და დასავლური წნეხიდან გამოსვლა, ხო? ეს არის, ნუ მარტივი ტექნოლოგია. დიდი მადლობა გიორგი, მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის და ფიქრობ ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, იმედი მაქვს აყურებელის დამეთანხმება ამ საკითხში. მადლობთ და დაგემშვიდობებით. შევახსენებ ტელემაყურებელს პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტსაბჭოს წევრი გიორგი ირემაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე მადლობას გადაგიხდით ყურადღებისთვის და ხვალამდე დაგემშვიდობებით. ხვალ 9 საათზე კვლავ ძალიან საინტერესო სტუმრებით და თემებით დაგიბრუნდებით. დიდი მადლობა, ნახვამდის.